სამნი ვისხედით ვერაზე ბაღში, მე, ჯემალა და გოღი ჩორდიკა. გაოგნებული ტელევიზორში პირველად ვნახეთ აერობიკა, მახსოვს რეზონი მეტი იმაზე, კაცმა რომ დადგა ფეხი მთვარეზე. ლაპარაკობდა მთელი ქალაქი ჭრელტრიკოიან ქერაქალებზე. გაჩნდა იმედი აკრძალულ ხილის, შენც რო კბილს გაჰკრავ, არც შენ აგწდება. მერე იხულეს ონანისტებმა, ლესბიანკებმა, პედერასტებმა, ისე გამრავლდნენ, ვით ორგანიზმში პარაზიტები, მრგვალი გლისტები, იეღოვლები, კრიშნაიდები, ბაპტისტები და ადვენტისტები. მაშინ რა უჭირს? სამნი ვისხედით მე, ჯემალა და გოღი ჩორდიკა. განვიხილავდით, რით განსხვავდება პორნოგრაფია და ეროტიკა. ერთი წინ უსწრებს მეორეს, როგორც ჯაჭვიან არახ წინ წანაქარი, არა გერიოს ჩორტიკ ჯან მეთქი, ჩორტიკა მითხრა, შენ პირ შაქარი. რა დრო იყო? სად იყო სპიდი? ანდა საბაზრო ეკონომიკა?